ქალაქ ახმეტიდან ბაწარას ნაკრძალამდე მისასვლელი 13 კილომეტრამდე გზა კეთდება. რეაბილიტაცია უტარდება ხელოვნურ ნაგებობებს, ეწყობა ასფალტბეტონის საფარი და საგზაო ნიშნები. ეს მონაკვეთი მნიშვნელოვანი არის როგორც ადგილობრივი მოსახლეობის, ისე ტურისტული შესაძლებლობების განვითარებისთვის. აღსანიშნავი არის, რომ დუისი-ჯიბახევის 8 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია 2024 წელს დასრულდა. დღეს ვიმყოფებოდით თელავის, ახმეტის, ყვარელის მუნიციპალიტეტებში, სადაც მოვინახულეთ სამინისტროს ხელმძღვანელობასთან და ადგილობრივ თვითმმართველობასთან საგზაო ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაოები. აღსანიშნავი არის ახმეტა-ბაწარა ნაკრძალის მიმართულებით გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები, ასევე ქვემო ალვანი ნაფარეულის მიმართულებით, სადაც სამუშაოები აქტიურ ფაზაში არის. ორივე პროექტის დასრულება მიმდინარე წელს არის დაგეგმილი და შესაბამისად უზრუნველყოფილი იქნება ავტოტრანსპორტის შეუფერხებელი, კომფორტული და უსაფრთხო გადაადგილების პირობები.